მოვიყვათ. მე ვარ ალექსანდრე მელაშვილი, თქვენი ყოფილი სოფელი ყალფში. ბავშვობიდან ესე იგი 3-2 წლიდან ვღერი, მუსიკალურ სასწავლებლად დავამთავრე. ანუ ხშირად ვიღებდი სხვადასხვა კონკურსში მონაწილეობას და ხშირად ვიმარჯვებდი. ეს იყო ფესტივალი თურქეთის ჰარმონია ერქვა და ბავშვობაში და როცა სწავლობდი სამუსიკო სასწავლებელში, მაშინ წავედით იქ ბავშვები და დიპლომი მომცეს. ჩემი აღარა ხარ მორჩა. მუსიკა ისე ძალიან მიყვარს ჩემში არა და სახლში სულ მღერი. თებზე თეთრი თოვლი მოსჩა. მამუკა შარპიანთან ჩავწერი დუეტს იაუნებით. ჩემთვის ყველა საყვარელი მომღერალია და საყვარელი კომპოზიტორი. ქართულ სიმღერი ყოველთვის ლიუანტელი მის ხოლმე და ბავშვობიდან გავიზარდა ესე ქართულ სიმღერაზე. კაი ბიჭია. კი. გამარჯობა. რა საქმიანობთ? მღერი. სიმღერი ხართ ბოლომდე დაკავებული. სად? ასამბლე ურმული არის. ეს როგ ჯგუფიროა? ეს ის როგ ჯგუფია ჩვენ? ურმული არისო როგ ჯგუფი არა? აი რატო გადაწყვეტა რომ მოსულიყავი ამ კონკურსში? პირველი იმიტომ რომ ბებომდა პაპა მთხოვეს ძალიან დიდი ხანია ეს თხოვნა უკვე და აღარ ბებომდა პაპა? კი. მე უხარო ძალი კონკურსში დაუცილებელი რომ მეიტოთ ცალკა ხმა კარგი გაწმეთი და შეიძლება გაგიმართლოთ ცხოვრებაში მიღაზე. დაურეკე ღამე, მიიღარ თუ არა? არა, არა, მე უთხარი, არ დაგინახო შენ? კიდაც მოგდე. არც მაშინ მოხდე, სანამ ცოცხალი იქნე, არც მაშინ მოხდე. მე შევი ხმას აღარ დაგახსენ. გაიყარა papa შვილიშვილის ამბავი, რომ მაგრამ მაინც გამიმართლე და გადამთახნა რა. აპამ და ბებო უფრო мотиваცია მოუწეს ისეთი, იმიტომ რომ დიდი ხანია ეს მეორემია და ეხა ისეთ ასაკში არიან რომ აი უბრალოდ არ გამოდიოდა ისე რომ მეთქვა რომ აი არა და ვერ და რაღაც ესე ვერ ვეტყოდი. აი ბიჭი ხარშე. და რა უნდა გვიმღეროთ? მომკა შორკენს კესანებს ვიმღეროთ. აა ოკეი. შორით თავს გიხარით. შორით გესალამები. თვალები გაახილე გეხვეწე. ზებზე გავიკიდე. ქანთებულ ჭრილობს შენგან ნაჩუქარი ცისფერი გესანები სულში ამოდია და თინათინობე თუ ზენაესი გამჩენი სრემალი ხარ დილით მითხარი რომელი ცოდვიას ორა კარგი ხარ რამშვენიერი ხარ შენ ცისფერ ყვავილე სრატან ჯოასოდანი იცი რა მთავარი რაღაცა გაქ რომ ამბავი მოგად არ შეგილია ეს თავზე ქუდი მოეც აუ კარგად აქ რა საინტერესარი ვიჭი მაინტერესებს ახლა მაგ თუ არა ეგა ინტერესი მაინტერესებს არ მოქს არა ხო და არაუშა ხონია უბრალოდ ეს არის ანუ აქ ცოტა ის გამცვიდა და მაგიტო გიორგი გაბუნიას ხრიკი ჩაატარა რა იმას ცოტა რა შეუთხელდა თუ რაღაცა ეგრევე არ გაგხსენებო და არ შეგეს ხო უგიტაროთ მინდა რაღაცა და რამე ისეთი მიმღერე რომ აი გახსნა ცოტა ყველაფერი გულა მოსკონილი ვთიროდი სადა ხარჩემო სულიკო კარგი ბიჭი კარგი ბიჭი გულა მოსკვნი აგინდა ეხლა ხო ისე საინტერესო ხმებში თუ მღერის ხო აბა დაიწყე გულა მოსკვნი აი ბიჭი ხარ. სადა ხარ ჩემო სულიო. აბო, მე ვარ აბა, გადავედი შემდეგ ტურში. გადავედი. კი, კი. აბა. გამართლა დაიჭირე. შენი იმედები. ო, სტარგი დამი. რაღაცა ისინი ფალცეტები ლამაზი ქონდა. ნუ ნათელი ბიჭია, კაი სიცილი აქვს. მე მიყვარს ადამიანები, რომლებსაც ლამაზი სიღიმილი აქვს.